მოგესალმებით აკადემია EF Georgia. წარმოგიდგენთ გრაფიკული დიზაინის შემსწავლელ კურსს. გრაფიკული დიზაინი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და სწრაფად განვითარებადი დარგია. ეს არის ერთგვარი კომუნიკაციის ფორმა, რომელიც გარდაქმნის ჩვენს წარმოსახვაში არსებულ ნამუშევარს და აცოცხლებს მას. ამ პროფესიას აქვს სხვადასხვა საინტერესო მიმართულება. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი კი არის თანამედროვე მოთხოვნების მიხედვით მაქსიმალურად მაღალკვალიფიციური კადრების შექმნა ქართულ ბაზარზე. კურს გაუძღვებიან ჩვენი ორგანიზაციის პროფესიონალი გრაფიკოსები. მათ აქვთ საკმაოდ დიდი სამუშაო გამოცდილება როგორც რეგიონალურ, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. კურსის ფარგლებში ჩვენი მსმენელები გაევლიან პროგრამებს ფოტოშოპსა და ილუსტრატორს. კურსი განკუთვნილია დამწყები გრაფიკოსებისათვის, რომლის დროსაც მსმენელები მიიღებენ უამრავ ახალ და საინტერესო გამოცდილებას. არა მხოლოდ პროგრამებზე მუშაობის ფარგლებში, არამედ დამკვეთებთან ურთიერთობის სპეციფიკისა და ბაზრის შესახებ. ასევე ვისწავლით ბრენდის შეფუთვას, ფერების სწორ შერჩევას, გამოსახულების დონეზე კომუნიკაციას და გამოიმუშავთ ყველა იმ საჭირო უნარჩვევას, რაც უნდა ქონდეს გრაფიკულ დიზაინერს. ყოველი ლექციის ბოლოს თქვენ მოგეცემათ პრაქტიკული დავალებები, რომელსაც უკავშირს მიიღებთ ლექტორისგან ინდივიდუალურად. კურსის დასრულების შემდეგ თქვენ შეძლებთ დამოუკიდებლად მუშაობას ორივე პროგრამაში. ჩვენი ორგანიზაცია ერთი წლის განმავლობაში მუშაობდა ამ მოდულის შექმნაზე. ის მოიცავს ყველა საჭირო და მნიშვნელოვან ასპექტს გრაფიკულ დიზაინში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეულ მსმენელს ექნება შესაძლებლობა გაიაროს სტაჟირების პროგრამა უმცროსი გრაფიკოსის პოზიციაზე. დამატებითი ინფორმაციისთვის მიყევით ინსტრუქციას. გისურვებთ წარმატებას.